აი ხო, ტრეში ვარ. წამოწილი. ეშინო, სლენდერმენი, წამოდი ჩქარო, ჩქარო, ჩქარო. წამოდი, წამოდი ნიკო. პრიოც სლენდერმენი. წამოდი. აზო მიცა გაჩნდა. ას. ას დგახა. გოვიქეცი. მოყარი. ძლიერს მოვიშოთ ისა ტყეში ვარ. ოიმე. აა, კიდე ვის არის? ზო გავიქეცი ძლიერს. წამო, სანამ კიდე მომიდა. წამო. აა, გაგვიღეთ ეს ადამიანი, ვიღაც ის ხელია. აა, გავიქეცი. გავიქეცი პლუს სპაიდერია, ჩქარა გავიქეცი. გავიქეცი. ძლიერს ახლავდა მივახციე. ანუ გავისეირნით. ეს რა დაგრეული სახლია? წამო, აბა ნახო. წამო, მოდი. მოდი ახლა მოვიდე. არაფერი არ არის შიგნით. და მოდი ცოტა ხანი წავიდეთ აქედან, წამო. წამო. მოდი აბა ამ სახლში, მოდი აბა ამ სახლში შევხედოთ რა მე თუ არა. მოდი. ხატი მიდი. არაფერი არ არის. აი მოდი აბა ერთუ ჩემთან ერთად მოდი აქ შემოიხედეთ. არაფერი არ არის. აი. არც აქ არ არიან. სად არიან? ნაღაცა დავინახე. ო მე ეს ვინ არის? მოდი მეორე სართულზე ავედით. ამე. რატო აი ასასვლელი არ აქვს? გაიყვანო. ეს ნურები გაიყვანო. რა ვიცი მე? აი ხო წამო, ე ჩონჩი აქ ჩონჩი საფრა უნდა. ოკო. მე ამ საფრთხე რა არის? არაფერი არ არის. დას დასა დასტო. არავინ არ არის. არავინ ჩამო. რაკი ჩონჩები დაგდა. ფურსე შეიძლება. აა აი მე რა ხდება? მოდი ნიკო, წამო სახლში, წამო სახლში აბა. ეს ებიო, თხილო. ვინ დადო ისინი? არ ვიცი.
მოდი წამოდი სადმე. ნეტავი სადმე. ნეტავი აღარ შეხვდა სლენდერმენი. წამოაბა იგი წავიდა სასაფლაოებისკენ. სასაფლაო არ გვაქვს. აა, ეგ სხვაგან. ო, შემეშალა ვერის. სადა? მინდა დო ისინი. ის სად არის ვა თვითონ სლენდერმენი? გონი მაგან დადო. რა უცხო დაღამდა, უნდა აღამა. არ ვიცი.